მე მან შენამდე ვცხოვრობდი. ეგ მიწა ჩემი ძვლებია. რაც კი რამ დაგრჩა სამკვიდროდ ჩემი ხელშენავლებია. ომები საქართველოში მახვილით მიბადებოდა. ხმალთან ერთადვე მარხავდნენ, როცა ბრძოლებში უკვდებოდი. ქრისტეს მართმევდნენ, სულიდან ხორცი არ მეზოგებოდა. ამადას არსად მტოვებდა მადლად, წყალობად დგებოდა. ზოგჯერ ვახტანგად დამბადა. ხანაც დავითად მოვედი, ხან ქალი ვიყავ თამარი საქართველოსთვის მოქმედი. სისხლით დავბან ერწუხი დიდგორს დიდება ვანახე. ნიკოფსით დარუბანდამდე ვეღარ ვითვლიდი სანახებს. მონღოლმა მომკლა დემეტრეთ, მაინც ბრწყინვალეთ აღვდექი. მამუს ლენგისგან ნაოხარს გიორგით გამოვადექი. ლუარსაბ მეფედ მოვედი, ვიომე სვიმონ პირველად აბჯრო სანეპისკოპოსად. ხმალდა ხმალ თავის მწირველად, ქეთევანობა შევძელი. არიყო ტვირთი ქალისა, წამები თავა მოქმედე გამარჯვებანი ხვალისა. მარტყოფის სული ვიყავი, მარაბდას კაცის სახელი. არიყო ზეხორციელი ჩემი დაცემის მნახველი. მოველ ბიძინად, ზეზვად და ნადირა ხოშარაულად. ბახტრიონები დავლეწე ერთობით მხარდამხარულად. წიგნი ვამრავლე ვახტანგად. ერეკლე დლომი ვომობდი, სულზე მოუსწარილიად, როდესაც ვეღარ უტომობდი. ივანედ მოველ სინათლედ, სამეცნიერო კერებად, რენესანსული შედეგით, ხანცთელთა გადმომღერებად. მე მანდ შენამდე ვცხოვრობდი, მიწაში ჩემი ძვლებია, ქართველი მქვია სახელად, ათასეული წლებია.